Bonjour. Ravi de vous accueillir. En étant ici, et donc ils reviendront en Géorgie avec un... La criminalité organisée. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის მხარდაჭერა საფრანგეთის საქართველოსთვის ვიზების ლიბერალიზაცია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ რომ ეს არ დავკარგოთ უიზოს მოსვლა ევროპასთან ჩვენი ინტეგრირება ევროპაში არის საქართველოს ხალხისთვის მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ თანამშრომლობთ რა მიმართულებით მიგრაციის მიმართულება რაც არის თქვა მნიშვნელოვანი ასევე ორგანიზებული დანაშაული რაც საწუხებს თქვა დღეს თქვა საფრანგეთის მიმართულებით ბატონი მინისტრი ბრძანდებოდა საქართველოში შეხვდა ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრ ღევანდელ უკვე პრემიერ მინისტრს შეთანხმდნენ სხვადასხვა მიმართულებებზე თქვა იგივე მიგრაციის ასევე ორგანიზებული დანაშაულის მიმართულებით დამატებით იქნა მოვლენილი სამი ოფიცერი რაც უკვე ხაზი გაუსვა ბატონმა მინისტრმა და კიდევ ფიქრობთ რომ კიდე დავამატოთ რათა არ მოხვდნენ ამ თავისუფლების მაძიებლები კიდევ დამატებით დაგაიზარდეს ეს რაოდენობა საფრანგეთში ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის საფრანგეთთან და დარწმუნებული ვარ ერთობლივი ძალებით მივახცევთ იმას რომ ეს ციფრები რა თქმა უნდა დაიკლებს და წამოვაქვევით Dans les premiers mois de cette année, la Géorgie était le premier pays demandeur d'asile en France. C'était une anomalie parce que la Géorgie est considérée par l'OFPRA en France comme un pays sûr, et nous savons que c'était un pays sûr. La Géorgie est un pays moderne et dynamique, avec une offre de soins de qualité, le plus souvent gratuite, et de même niveau au niveau des engagements financiers de la gratuité que ce que nous connaissons en France. Et pourtant, nous avons été, dans les premiers mois de l'année, jusqu'à près de 1000 Géorgiens qui, dans le cadre de la libéralisation des visas, sont venus en France, ont fait des demandes d'asile, alors même que dans 80...